პირობები რო გაუსაძლესი არის ამ ხალხის და ამ პირობებში ადამიანები არ უნდა ამყოფო, ეს ორჯერ ორი ოთხია, მაგრამ ეს პირობები რაც ამ ადამიანებს აქვს, ეს წლების განმავლობაში გრძელდება და ადმინისტრაცია ყურს არ იბერტყავდა, იმიტომ რომ ყავდა ესე ვთქვათ ლობისტი მთავრობა, ესე ვთქვათ ქურთან ჩაკონდათ ფულები და არა ამ ხალხის კეთილდღეობაზე ზრუნავდა. ჭიათურის მანგანიში მოდით ამ ხალხს გთხოვეთ კომენტარები გაერთიანებული პროფკავშირები ფინანსურ მენეჯერთან ერთად აქ შემოვიდა თუ არ შემოვიდა, მათ ყავდა თავენთი ცრუ პროფკავშირები, სადაც ძალად ერეკებოდნენ ხალხს და რეალურად პროფკავშირების თავმჯდომარეც და დირექტორიც, რეალური თავმჯდომარე და დირექტორიც იყო ბატონი გლურჯიძე, კაკო გლურჯიძე და ის ამ ხალხს აშანტაჟებდა, იჭერდა, ხელით ეხებოდა, ყველაფერს აკეთებდა იმისთვის, რომ აქ რეალური პროფკავშირები არ ყოლოდათ, ყოლოდათ თავიანთი ჯიბის პროფკავშირები, ყოლოდათ იმისთვის, რომ სახელად თითქოს იყო ეს ორგანიზაცია და ახალ ორგანიზაციას აქ რა უნდა და რატო შემოდისო. ძალიან მარტივი არის ყველაფერი. მოლაპარაკებები, მოლაპარაკებებისთვის არ უნდა იმართებოდეს, მოლაპარაკებები უნდა იმართებოდეს იმისთვის, რომ კონფლიქტი იქნეს აღმოფხვრილი და თუ კონფლიქტის აღმოფხვრა ვიღაცას ისე ესმის, რომ ხალხს ყოველდღიური ხელფასი, ყოველთვიური ხელფასიდან პლუს კიდე სახლიდან ნივთების გაყიდვა უწევდეს, რომ თავის სოციალური პრობლემები დაარეგულიროს და მაგათმა კიდე ახალ-ახალი ბიზნესები და ახალ-ახალი ქარხანა ფაბრიკები იმასთან აშენონ ამათი უფლებების იგნორირების ხარჯზე. ეს მოლაპარაკებები არ არის. კომიტეტი ჩვენ რამოდენიმე ძილ შევგრებეთ, რამოდენიმე ძილ შევხვდეთ ეგრეთ წოდებული ინვესტორს, რაც ჩვენთვის არასასურველად დამთავრდა კომისიაც შეისწავლის ჩვენსა და მათ ურთიერთობას და მოაგვარებენ ჩვენ ჯერ კიდევ გადაუწყვეტელ პრობლემებს, რაც ჩვენთვის გადაუწყვეტელია ჯერ კიდევ. ანუ ჩვენთვის უცნობი არის იმ ტრესტში შენობაში მოქცეული დოკუმენტების ცნობა. კომიტეტი მოლაპარაკებებზე უარს ეცხადა. არა, აუცილებლად უარს. ჩვენ სამჯერ შევხვდით და სამივეჯერ ჩვენთვის არასასურველად დამთავრდა. ანუ საერთოდ ჩვენ ადამიანებადაც არ მოგვიჩინა. აი ზუსტად ამ ადგილზე მოხდებოდა ჩვენი კომენტარი ინვესტორის მიმართებაში. და ელემენტარული. არ ვიცი რა. მონასაც არ მოიქცეოდნენ ადამიანები ისე.